ერთი ოწიწილე ვნახო ჯუგი. გაშვებიან ჩვენი წიწილები. რა ბატონო. აგერა წიწილები. ორი თვის, სამი თვის, ოთხი თვის, ხუთი თვის სოფლის წიწილები და ბროილერი. აგერ ბროილერებია. ეს კარანტინის ზონაა აქა. რამე თუ შეეყარა წიწილას, აქ მკურნალობ. იქ მოშორებით ახლად გამოჩეკილი წიწილების საბავშვო ბაღია, თუ ასე შეიძლება ითქვას. კრუხი თუ გამოჩეკავს, კრუხთან ერთად აქ იზრდებიან, სანამ მოღონიერდებიან. მშვენიერი წიწილებია, კვერცხივითაა ყველა. ცოტა ფეთიანი კრუხია, არ შევაწუხებ ზედმეტს. აგერ საჭმელი სასმელი არაკლია. სიმინდი, ხორბალი, ბალახი. აქ სიმინდი ცოტა ჩარჩენილა. აქ შეუჭამიათ. აქაც ჩარჩენილა ცოტა. გავიდეთ ეხლა ჩვენ გარეთ. სიპა, შემოდი აქეთ. так. так, იციან თავიანთი ზონა. ეხლა ვნახოთ გიორგი რა შვება. ვაკეტოთ ჯუგი კარები. Ну это всё. აგერ გიორგის პლანტაცია დაფნის 3 წლის არის. ძირს გაეხარა. დიდი შრომა ჩადო. აგერა ბატონო 3 წლის დაფნი. ცელავს ეხლა ბალახს აცლის. ეს 3 წლის დაფნის პლანტაცია. ეხლა ეგერ გიორგი რო ცელავს, იქ მოშორებით არის 2 წლის და იმის მერმედ არის 1 წლის. 1 წლის დაფნა ერთ კვირტზეა ჯერჯერობით. რო დარგავ, ის ფაქტიურად ხმება პირველ კვირტამდე მიწამდე და მერე მიწიდან ამოდის მეორე წელს. ეს 3 წლის არის, პირი კარგი უჩანს. მუყაითი ბიჭია, შრომა არაკლია. ღმერთმა გაუმარჯოს. აგერ კამერას მოვატრიალებ, მეც გამოვჩნდები ალბათ. აა, აგერ ვარ მე. <laughs> კარგი. ყველაფერი კარგადაა.